სალმებით. მე მანე ნატვინი გაძევარ. როგორც მოგეხსენებათ, ვსაუბრობთ გავრცელებულ გრამატიკულ შეცდომებზე და მათ შესატყვის სწორ ფორმებზე. ზიან თუ სხედან, ბარდებიან თუ ცვივდებიან, კვდებიან თუ იხოცებიან, მივარდნენ თუ მისცვივდნენ. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ დღეს და რიცხვში მონაცვლე ზმნებს განვიხილავთ. სინონიმური მნიშვნელობის მქონე ზმნებს, რომელთაგანაც ერთი მხოლობითში გამოიყენება, ხოლო მეორე მრავლობითში რიცხვში მონაცვლე ზმნები ჰქვია. სუბიექტური პირის მიხედვით რიცხვში მონაცვლე ზმნებია: ჯდომა, სხდომა, ვარდნა, ცვენა, ცვივნა, კვდომა, ხოცვა, გდება, ყრა, მობმა, მოსხმა, დება, წყობა. ობიექტური პირის მიხედვით რიცხვში მონაცვლე ზმნებია: ჩაგდება, ჩაყრა, მოკლა, დახოცვა, დასმა, დასხმა, ტეხა, დამტრევა, დამსხვრევა, გაგდება, გარეკვა, წაყვანა, სხმა. თუ ქვემდებარე მხოლობითში მდგომი, მაგრამ სიმრავლის გამომხატველი სიტყვებით არის წარმოდგენილი, კრებითი სახელებით და ძმის ტიპის კომპოზიტებით, მას რიცხვში მონაცვლე ზმნით გამოხატული შემასმენელი მრავლობითის ფუძით, მაგრამ მხოლობითის ფორმით შეეწყობა. სწორია: ხალხი დასხდა და არა ხალხი დაჯდა, დაჯდნენ ან დასხდნენ. დაძმა მისცვივდა და არა დაძმა მივარდა, მივარდნენ ან მისცვივდნენ. ცოლქმარი დაიხოცა და არა ცოლქმარი მოკვდა, მოკვდნენ ან დაიხოცნენ. უნდა გვახსოვდეს, რომ ერთზე ითქმის ჯდომა, მრავალზე სხდომა. მე ვზივარ, ჩვენ ვსხედავართ. შენ ზიხარ, თქვენ სხედხართ. ის ზის, ისინი სხედან. მე ვიჯექი, ჩვენ ვისხედით. შენ იჯექი, თქვენ ისხედით. ის იჯდა, ისინი ისხდნენ. ასევე დასვა და არა დააჯინა. ბავშვი თავის ადგილას დასვა. ერთზე ითქმის ვარდნა, მრავალზე ცვენა, ცვივნა. ფუტკარი წყალში ჩავარდა, ფუტკრები წყალში ჩაცვივდნენ. თუ ქვემდებარე ისეთი საგნის აღმნიშვნელი სახელით არის წარმოდგენილი, რომელიც მთლიანი არ არის და ნაწილებად იშლება, მაგალითად ფქვილი, ნაცარი, ქვიშა და სხვა, მას რიცხვში მონაცვლე ზმნა მრავლობითის ფუძით, მაგრამ მხოლობითის ფორმით შეეწყობა. დავითს თვალში ნაცარი ჩაუცვივდა. ერთზე ითქმის კვდომა, მრავალზე ხოცვა. ის კვდება, ისინი იხოცებიან. ზოგჯერ ხოცვის ადგილზე კვდება ამოწყდომა, მთელი სოფელი ამოწყდა. თუ ობიექტი მხოლობითშია, ითქმის კდება, თუ მრავლობითში ყრა. ქვა ჩავაგდე, ქვები ჩავყარე. ყრა ფუძე გამოიყენება აგრეთვე, როცა ობიექტი კრებითი სახელია ან ისეთი საგნის აღმნიშვნელი სახელი, რომელიც მთლიანი არ არის და ნაწილებად იშლება. ალაზანში ნახის ფრიდით, ქათმებსაკენ კი დაბუყარე. მოკვლა ფუძე ობიექტის მხოლობით რიცხვს აღნიშნავს, ხოლო დახოცვა მრავლობითს. მოვკალი მგელი, დავხოცეთ მგლები. ერთ ობიექტზე ითქმის სმა, მრავალზე სხმა. ბავშვი ნავში ჩავსვი, ბავშვები ნავში ჩავსხი. თუ ობიექტი უსულო საგანია, მრავლობით რიცხვში ფუძის შენაცვლება არ ხდება. ოქრომჭედელმა ბეჭედში ძვირფასი თვლები ჩასვა. მოსწავლემ ფორმულაში რიცხვები სწორად ჩასვა. სხმა შეიძლება სხვა ზმნასაც შეენაცვლოს, ოღონდ განსხვავებული შინაარსით. მაგალითად, ერთზე ითქმის მოიბა, ბევრზე მოისხა. შარშან ამბვაზმა ერთი მტევანი მოიბა, წელს კი ბევრი მოისხა. ერთზე ითქმის დაცემა, ბევრზე დასხმა. თავს დაეცა ერთი, მაგრამ თავს დაესხა მრავალი. ის თავს დაეცა მტრის ჯარს, მაგრამ მას თავს დაესხნენ მომხდურნი. ერთმანეთს ენაცვლება აგრეთვე ტეხა და მტრევა. გატეხა ჭიქა, დაამტრია ჭიქები. გაგდება და გარეკვა. გააგდო ძაღლი, გარეკა ძაღლები, ნახირი. წაყვანა და წასხმა. წაიყვანა ცხვარი, წაასხა ცხვრის ფარა. აღება და აკრეფა. აიღო ფურცელი, აკრიფა ფურცლები. აუცილებელია აგრეთვე დავიმახსოვროთ ზოგიერთი ზმნის სწორი ფორმა, რომელთა გამოყენებისას ხშირად უშვებენ შეცდომებს. სწორია: დაამახსოვრდება და არა დაახსოვდება. გაუხარდა და არა გაეხარდა. გამიხარდა და არა გამეხარდა. ეუბნება და არა ეუბნება. შეებმება და არა შეებმება. ვშვრები, ვშვრებოდი, ვშვრებოდე და არა ვშვები, ვშვებოდი, ვშვებოდე. ვიზამ, ვიზამდი, ვიზამდე და არა ვიზავ, ვიზავდი, ვიზავდე. მიმსგავსება და არა მიმგვანება. მიამსგავსებს და არა მიამგვანებს. შეიძლება, შეუძლია და არა შეიძლება, შეუძლია. ხვდება და არა ხვდება. ჩნდება და არა ჩდება. წარდგა და არა წარსდგა. წარმოჩნდა, წარმოჩნდება და არა წარმოჩინდა, წარმოჩინდება. დავობს, დავობდა და არა დაობს, დაობდა. დაობდა პური, მაგრამ დავობდა ის სადავო საკითხზე. მიგრძნია, გიგრძნია და არა მიგრძვნია, გიგრძვნია. მაქვს, გაქვს, აქვს და არა მაქ, გაქ, აქ. ავტომანქანა მყავს და არა მაქვს. მაგალითი ან ციტატა მომყავს და არა მომაქვს. უზრუნველყოფილ იქნეს და არა იქნას. წარმოდგენილ იქნეს და არა იქნას.
აგრეთვე უნდა გვახსოვდეს, ზმნაში სამი ა მოიყრის თავს, როცა ერთი აზმის წინისეულია, მეორე საარვისო ქცევის ნიშანი, მესამე კი ფუძისეული თავკიდური ხმოვანი. გააანალიზა, დაარსა, დაანონსა, დაავადა, გაათკეცა, გაადამიანა, გაახალგაზრდავა, გაადვილა, გააქტიურა, გადაადგილა და არა, გააანალიზა, დაარსა, დაანონსა, დაავადა, გაათკეცა, გაადამიანა, გაახალგაზრდავა, გაადვილა, გააქტიურა, გადაადგილა და ასე შემდეგ. უნდა გვახსოვდეს ასევე, თ სუფიქსი მრავლობითი რიცხვის აღმნიშვნელი ნიშანია ზმნებში და ამიტომ სახელებში ან კარგამოთქმებში მისი გამოყენება ზედმეტია. სწორია კარგი, ბოდიში, თქვენი ჭირიმე, დღემშვიდობისა, ღამემშვიდობისა და არა კარგით, ბოდიშით, თქვენი ჭირიმეთ, დღემშვიდობისათ, ღამემშვიდობისათ და მის თანაფორმები. აღნიშნულ თემაზე საუბარი ამით დავასრულეთ. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.